Ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა რობიზონ გვენეტაძემ ჩემი ოჯახის კლინიკის ტყიბულის რაიონული საავადმყოფოს დირექტორთან იური ელიაშვილთან ერთად ქუთაისის ცენტრალურ საავადმყოფოში დაშავებული მეშახტეები მოინახულა. 8 ოქტომბერს ტყიბულში მომხდარმა მიწისძვრამ სამთო დარტყმა გამოიწვია, რის შედეგადაც ავთანდილ ტოფაძე და ავთანდილ ასათიანი მინდელი სახელობის შახტში ჩამოშლილი მასის ქვეშ მოყვნენ და სხეულის სხვადასხვა დაზიანებები მიიღეს. Medicosevis განცხადებით მეშახტეების მდგომარეობა ამ დროისათვის დამაკმაყოფილებელია და მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. Სამთო დარტყმა მოხდა. ჩამოიგდა იქ სტრეკი დაიდა და იქ დაუმარცხდება ის თავი ვიტკინე კადეხილი მაქვს თვალი და პირველად დახმარება გამიწიეს ტყიბულში. Მერე შემდეგ რეგულობილებს გამომიყვანეს ქუთაისში და აქ ოპერაცია ჩამიტარდა და ყველაფერი პირველად დახმარებები და თავსმასები აგერ გოგოები მივლია როგორც თავის მამას და მშობელს და ასე. რა ვიცი, მადლობის მეტი არაფერი არ ვთქვის მეტ პერსონალის და სულელას. მდგომარეობა ისეთია რომ არ ველოდებოდი. საკმაოდ მძიმე დაზიანებები იყო. ეხლა მე არ ვიტყვი რომ სიცოცხლისათვის შეუსრულებელი, მაგრამ ძალიან მძიმე დაზიანებები იყო. ყველაფერი გაკეთებულია ისე, რომელსაც თქვენ მაღალი დონე მედიცინაში. ეს ვალდებულად ჩავთვალე თავი, რომ მომენახულები არიან. ჩემი კოლეგები არიან ესენი, მეშახტეები არიან, ყველა ჩემი კოლეგა. გენეტიკურად, რადგანაც მე სამთოელი ვარ და პროფესიითაც გამომდინარე და ყველაფერი გამოვედი, იმიტომ რომ დღეს ბიჭები ვინც აქ წვენან, ორი კაცია, ის მომენახულეთ. კარგ მდგომარეობაში არიან, კონტაქტურები არიან. ვაიმედებენ ჩვენს მხრიდან გადავეცეთ რომ ტყიბული ელოდებათ მათ მოულოცეთ რომ გადარჩნენ სამთო დარტყმა ესეთი მუხანათური მოვლენა სამთო საქმეში რომ ესეთი მასშტაბებს იჩენს ხანდახან თავს რომ იქ საერთოდ შეიძლება სხვა რამე დამთავრებულიყო ყველაფერი და მადლობა ღმერთს რომ დღეს საშუალება გვაქვს ამ ხალხს გავესაუბროთ და დარწმუნებული ვარ რომ ოჯახებს მარე დაუბრუნდებიან.